ეხლა რაც შეეხება იმას, თუ საიდან უნდა დაიწყოთ სააპლიკაციო პროცესის მომზადება. პირველ რიგში გირჩევთ, რომ შეხვიდეთ ევროკომისიის კატალოგში, სადაც მოცემულია ყველა იმ სამაგისტრო პროგრამის ჩამონათვალი, რომელზეც მიღება არის შემდეგი წლისთვის, ანუ ეხ არის მიღება გახსნილი. აი აქ საკვანძო სიტყვებითაც შეგიძლიათ ნახოთ, მაგალითად მე ჩავწერე რელიგია, გენდერი, ნაციონალიზმი, იმიტომ რომ ბაკალავრი რომ დავამთავრე, არ მქონდა ესეთი ერთი კონკრეტული მიმართულება, ინტერსექციული იყო ჩემი საბაკალავრო ნაშრომიც და მოკლედ ინტერდისციპლინური სამაგისტრო პროგრამა მინდოდა. თქვენ შევა რაღაცა სხვა პროგრამა გინდოდეთ გარემოს დაცვაზე, ბიოლოგიაზე, არ ვიცი. და შესაბამისად აი ამის მიხედვით იპოვოთ. შემდეგ უკვე გადახვალთ აი ამ პროგრამის ვებგვერდზე და ვებგვერდზე ნახავთ მოკეთ მისიის განაცხადს, პროგრამის შესახებ დეტალური ინფორმაციას, კონსორციუმის ძირითად და პარტნიორი უნივერსიტეტების შესახებ ინფორმაციას, კურსდამთავრებულებს, დასაქმების შესაძლებლობებს და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ აი crash როგორც დასტოლკავდით სოციალურ ქსელებზე და ონლაინ სივრცეში ზუსტად ეგეთი დონის მოკვლევა უნდა ჩაატაროთ, რომ ძალიან კარგად იცნობდეთ იმ პროგრამას, რომელზეც აპირებთ განაცხადის გაკეთებას. და შემდეგ უკვე შეუდგეთ სააპლიკაციო პროცესს. ჩვეულებრივ მოთხოვნაში არის ხოლმე პასპორტი, დიპლომი, ანუ ბაკალავრის დიპლომი ან მაგისტრატურის, მაგრამ ბაკალავრის აუცილებლად, ასევე ჩვენი შეფასების სისტემის ახსნა, იმიტომ რომ ზოგან არის 100 ქულიანი შეფასების სისტემა, ხანდახან 10 ქულიანი და ნუ მოკლედ აი ამ სისტემის ახსნა ჩვენი დიპლომის დანართებს ეს ყველაფერი აქვს ბოლოში, ასე რომ ამაზე დამატებითი ფიქრი არ დაგჭირდებათ. მე შეიძლება მოითხოვონ სხვა დამადასტურებელი ცნობები, მაგალითად თუ ჯერ არ გაქვთ უნივერსიტეტი დასრულებული, დაახლოებით ცნობა სტუდენტის სტატუსის შესახებ და ასევე დაახლოებითი დასრულების თარიღი, აუცილებლად სამოტივაციო წერილი, ორი სარეკომენდაციო წერილი, ერთი აკადემიური ურთიერთობებისას ვისთანაც გააქვთ, შეიძლება იყოს პროფესორი, ლექტორი, თემის ხელმძღვანელი და მეორე ან აკადემიური ან პროფესიული ხელმძღვანელისგან. და ასევე ერთი საინტერესოა მაგალითად ჩემ პროგრამას რაც ქონდა რაღაცა სოციალური მოწყვლადობის დამადასტურებელი ცნობა თუ გაქვთ მაგალითად სტატუსი დევნილობის ან ლტოლვილობის შესახებ, შეიძლება მარჩენალ დაკარგული ან დაბალშემოსავლიანი ოჯახის წევრობის შესახებ და ასე შემდეგ. მე მაგალითად ხულოს მუნიციპალიტეტიდან გამოვითხოვეთ ცნობა იმის შესახებ, რომ ჩემი ოჯახი ჩემ ოჯახს ქონდა ეკომიგრანტის სტატუსი, ანუ დაზარალებულები ვიყავით აი ამ კუთხით. ნუ მოკლედ ეს ტექნიკური საკითხები, რა თქმა უნდა, სააპლიკაციო პროცესი ძალიან ბევრ რამეს მოითხოვს, თქვენს მიღწევებს, თქვენ თავის შეფასებას, პროფესიულ გამოცდილებას, ნუ CV-ს აუცილებლად. მე არა ვარ ასე რომ ვთქვათ CV-ს ექსპერტი, მაგრამ ერთადერთი რაც შემიძლია გირჩიოთ არის ის, რომ მშრალი CV არ გააგზავნოთ, რომელიც არის მხოლოდ task-ებზე ორიენტირებული, რომ მაგალითად აი ამა და ამ ადგილას, ამა და ამ წლებში ვმუშაობდი იურისტად. ეს წამკითხოს მართლა არაფერს არ ეუბნება. მნიშვნელოვანია წამკითხველმა იცოდეს, აი აქ რომ მუშაობდით, რა შედეგებზე გახვედით, უფრო რას აკეთებდით, რა იყო თქვენი ყველაზე დიდი მიღწევები და ასე შემდეგ. არ არის ეს აუცილებელი, რომ ძალიან გრძელი იყოს, მაგრამ აი ამ პროგრამასთან დაკავშირებული ყველა რელევანტური პროფესიული გამოცდილება თან ქრონოლოგიურად უნდა იყოს დალაგებული და თან შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად შედეგებზე ორიენტირებული CV გააგზავნოთ. მე მაგალითად რამდენი 5 კვირა მქონდა სააპლიკაციო პროცესისთვის. შესაბამისად, ჩემ თავს დაუწესე შიდა დედლაინი. ენის ტესტიც არ მქონდა, ნუ აუცილებელია რა თქმა უნდა ენის კომპეტენციის დადასტურება, ეს შეიძლება იყოს TOEFL-ის, IELTS-ის, Cambridge-ის, C1, C2. ნახოთ, შეიძლება რაღაც სხვა ტიპის ტესტიც მიიღოს კონსორციუმმა, ესეც არის ძალიან ინდივიდუალური, ან რაღაც შემთხვევებში გამონაკლისებიც არის, მაგალითად თუ ბაკალავრი ან მაგისტრატურა უკვე ინგლისურად ისწავლეთ, შეიძლება აღარ მოგთხოვონ ენის ტესტი. ეს ყველაფერი კარგად უნდა ნახოთ აი ამ პროგრამის ვებგვერდზე. მე მაგალითად არ მქონდა ენის ტესტი, დავრეგისტრირდი ენის ტესტზე, ჩემს რეკომენდატორებს მივწერე წინასწარ, დავიწყე სამოტივაციო წერილის მომზადება და მართლა შემიძლია ვთქვა, რომ მთელი სული და გული ჩავდე აი ამ წერილის დაწერაში და ნუ მოკლედ ჩემ თავში დედლაინი დაუწესე, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია ბევრი რამის გამო. პირველი ის, რომ ბოლო წუთას არ გიწევთ რაღაცნაირი შფოთვით და სტრესით ღამების გათენება, რომ სააპლიკაციო პროცესს მორჩეთ. მეორე ის, რომ ეხა მოდის ჩვენთან სადღესასწაულო პერიოდი და რა თქმა უნდა არ უნდა იფიქროთ, რომ ჩვენი რეკომენდატორები ახალი წლის ღამეს დასხდებიან და ჩვენთვის რეკომენდაციის წერილს დაწერენ. არა ხო? ნუ ჩვენც არ ვიზამთ ამას. შესაბამისად, აი ეს ნიუანსები უნდა გაითვალისწინოთ. მაგალითად, პროფესორები ძალიან დაკავებულები არიან ეხა სემესტრის ბოლოა და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ
ძალიან კარგად დაუწესეთ თქვენ თავს დედლაინი. დარწმუნებული რომ უკვე დაწყებული გაქვთ ამ ვიდეოს ვინც უყურებთ სააპლიკაციო პროცესი, მაგრამ მაინც გეტყვით რომ ეს დროის დისციპლინა გთხოვთ ძალიან კარგად ნახოთ. ასევე ძალიან კარგად ნახოთ თუ აკმაყოფილებთ ძირითად სტანდარტებს, ხო? აქ ვამბობ თქვენი აკადემიური ბიოგრაფია თუ შეესაბამება აი ამ პროგრამის მოთხოვნებს, იმიტომ რომ თავიდან ხდება სააპლიკაციო პროცესის ტექნიკური გადარჩევა კოორდინატორის მიერ. შესაბამისად, შეიძლება ძალიან კარგი დოსიე გქონდეთ, მაგრამ შემფასებელი კომისიამდე საერთოდ ვერ მივიდეს, იმიტომ რომ ტექნიკურ გადარჩევას ემსხვერპლოს რა, ასე რომ ვთქვათ. და ძალიან სევდიანია ხა თქვენ წარმოიდგინეთ მთელი თვე რომ დაუთმოთ სააპლიკაციო პროცესს და ის შემფასებელი კომისიამდე ვერც მივიდეს. ამიტომ ძალიან გთხოვთ, კარგად ნახეთ, დიდი აცდენა არ იყოს, ვთქვათ, პროგრამის მოთხოვნებსა და თქვენს შესაძლებლობებს შორის. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ დაიძაბოთ, ვთქვათ, მე ხშირად მხვდება ჯგუფებში, რომ ჩემი GPA არ არის საკმარისი გამოცდილება არ მაქვს. მე ნებისმიერ შემთხვევაში მაინც გაძლევთ мотиваციას, რომ აუცილებლად სცადოთ და აუცილებლად გააგზავნოთ. ჩვენ არ ვართ მხოლოდ ჩვენი GPA და ჩვენი აკადემიური გამოცდილება და მოკლედ ძალიან მერიტოკრატიული პროგრამაა, უნარებზე დაფუძნებული და მთელი სააპლიკაციო პროცესაც ამოწმებენ ჰოლისტურად. უბრალოდ რა პრობლემაც მაგალითად ჩვენ გვქონდა გრონინგენის უნივერსიტეტში. გრონინგენში ჯერ უნივერსიტეტი ამოწმებს აპლიკაციას და თუ ჩვენი საგანმანათლებლო სისტემები, თუ ჩვენი მაგალითად ბაკალავრის ქულა, საბაკალავრო ნაშრომის ქულა და ეს რაღაცნაირად აკადემიური მხარე არ შეესაბამება გრონინგენის მოთხოვნებს, მაშინ თვითონ კონსორციუმამდე ვერ მიდის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ გრონინგენის შემთხვევა და სხვა პროგრამის შემთხვევაში ასე მკაცრად აღარ შეხედონ აკადემიურ გამოცდილებას, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებლად მაინც გააგზავნეთ. კიდე რა მაქვს ახლა აქ რა მონიშნოა? ხო, ერასმუსის პროგრამა არის სრულად ინკლუზიური, შესაბამისად სპეციალური საჭიროებების მქონე ადამიანებსაც შეუძლიათ რომ გააგზავნონ და თუ თქვენი პროგრამის განმავლობაში რამე სპეციალური ან შესაბამისი მხარდაჭერა დაგჭირდებათ, ისინი ამას აუცილებლად უზრუნველყოფენ. ეს ძალიან ინკლუზიური პროგრამა არის.